Ide verti aktualuri sagitri parlamentchi simartlis jgupia. Umralesoba miichnebs rom es erti piris mosazreba sabolo gadaqvadlebistvis ki konsultatsiebi unda gaimartos. Shepasebebi gageta sashoulo da dabali rgovlis chinovnikebis amnistiastan dakavshirebitats. Akve shegaxsenebt rom simartlis jgupse gushin telekompaniai medis gadatseba mtavar faktorshi imsheles. Dges ki premierba ganatskhada rom sagitse mas chamoqalibebuli pozitsia ara aks. Ხელისუფლება არაპირებს და არ მოსარგვიჭირდეს რომ დავსაჯოთ სკოლის დირექტორები იმის გამო რომ სკოლის პედაგოგებს თხოვდნენ ხმის მიცემას ან აქციაზე წასვლას დავსაჯოთ ქუჩის რიგით პატრული იმის გამო რომ მართვის მოწმობას ართმევდა ქუთაისის სამართო ტაქსების მძღოლებს აი ამ კატეგორიებზეა საუბარი რომ გამოცხადდეს ამნისტია ხოლო რაც შეეხება იმ პირებს ვინც ადამიანებს წაართვა სამსახური წაართვა ჯანმრთელობა წაართვა სიცოცხლე წაართვა საკუთრება რა თქმა უნდა ეს ადამიანები ამნისტია ძალიან ბევრი ადამიანი და აბსოლუტური უმრავლესობა იმ ადამიანებისა, რომელიც საჯარო სამსახურში იყო 2003 წლის შემდეგ, ემსახურებოდა ამ ქვეყანას, ამ ქვეყნის გაძლიერებას, ეკონომიკურ სიძლიერეს, თავდაცვის გაძლიერებას და ამ ადამიანების მიმართ ეხა ცალკე რაღაც კომისიების შექმნა, რომელსაც დაევალებათ, რომ აბერტე გამოიკვლია ეს ადამიანი რამდენად იყო ქვეყნის სამსახურში, მე ვფიქრობ, რომ ბევრი მათგანისთვის შეურაცხყოფელი იქნება.